Корши ეგრეთ წოდებულ ნარკოლოგიური შენობაში ზედა სართულებიდან წყალი ჩამოდის, კედლები სველდება და აქ არსებული საყოფაცხოვრებო პირობები დღით დღე აუტანელი ხდება. Ამის შესახებ აქ მცხოვრები მოსახლეობა საუბრობს, ვისაც რამდენიმე თვეა იგივე პრობლემა აწუხებს. ისინი წყლის გაჟონვას გაუმართავს საკანალიზაციო სისტემას მიაწერენ. Მათი ვეთქმით, საკანალიზაციო სისტემის პრობლემა ადგილობრივებმა მერის თანამშრომლებსაც გააცნეს, თუმცა მოგვარების შესახებ დაპირება არ მიუღიათ. Гони милебия капуча боли да рауйти милеб сундау шекете бауда миар вичи рогоруна ка милеб скакете бада. Ар вичи мерияши как канц хаде бада цедили. Да и кидан рауйти арапери сар мосулан ро има секрет гай кете бинят им тороки и хуни шехете ста цавиде не да. Рауйти маглаци хуни насулу би маглден чамоди соме отхе сар толи дан да. Рауйти рог туга ви кете бен зальян мадулу пилич викребит да. Ула дребас гамоичене равичи, зан макра чамодзис равичи, коешини яро равия чамо инкресо да рави. Чигни трагацеби мицуя да смисуэль деба да исэн, да амшэ моху бишит чамодзис. Да акхо гуацухэбс да гуацухэбс, гинто им трэс цахшикин агамшэ мому вида цгали. Дисим дэни иси, о цгали ро чамусули магали дане. Арасуре цхавен, чамодзис дабла цгалеби, гасакете белия шуло, дракуна цхварага вилла бара. Икиден гаакетес, мара майнт цгалиро кет димаса чамоди эрецхавен сарецца чамодис давла цглеви да гасакетебелия. Заан уқурадгебо бина ар. Да садац эсе иги социалур даучвел иго, садац эси гачиребули оджаги иго, сулака цховобс. Ай садац исини акут ракуя, самрецхвови туалетеби дегени ман чамодис цгали. Милебия гафучавули, милебс унда гамоцла. Титкви овердре, сайт сурет хамет, чамо да се гревит срали. Со до ния рават, махи да чамо да се кариалите срали. Лапарако, аудиват, вере, боцке би улаги, тхалста да им боцке бсар, вара сцелиен, мере гад мо да се кенкера срали. И входува, ба, патара бавше би ярия, твен джен да бас, патара тото бавше мара уна гаакет. Мео, мео отхезе. Мео отхезе, месаме зе, рави, кода сартузе, проблеме би. Ეგრეთ წოდებული ნარკოლოგიური შენობაში პრობლემები ქვედა სართულებსაც არსებობს. აქ მცხოვრებლები ამბობენ, რომ სინესტისგან შენობის კედლები ჩამოშლის პირასაა. Თუ სინესტე გამოდის დაბლა, დაბლიდან მაღლა. კედელი იშლება ფაქტიურად, მეორე სართულის კედელი იშლება. და მიწაში ხუარ ჩავარდებით არა. იქნებ მოხედონ ამ კორპუს რაღაცნაირად რომ გააკეთონ ეგისა და იმას. Нестен амидებში ახლა რო წვიმს და წვიმის ჩამოდის წყალი, ეგრევე კედელი სუსველდება, გუბეები დგას აიქო. Ანუ გაასწორონ გზა და გააკეთო რომ ან რაღაც ტრუბა რო ჩადო რომ წეს წყალი გავიდეს რომ კედელს აღარ მიეკაროს. Თრიალეთმა საკითხის გასარკვევად გორის მუნიციპალიტეტის მერიას მიმართა. სოციალური სამსახურის ხელმძღვანელი დავით ჩიხრაძე ამბობს, რომ ეგრეთ წოდებული ნარკოლოგიური შენობაში მცხოვრები მოქალაქეების პრობლემები მისთვის ცნობილია. მისი თქმით, სარემონტო სამუშაოების დაწყებას აქ მცხოვრები პირებისთვის სხვა საცხოვრებელი სივრცის მონახვა ქმნის. რასაც დრო სჭირდება, მერიაში ამბობენ, რომ საკითხს კიდევ ერთხელ გადახედავენ და ეგრეთ წოდებული ნარკოლოგიური შენობაში სარემონტო სამუშაოები სავარაუდოდ ეტაპობრივად განხორციელდება. Ცნობილი არის პრობლემა, რომელიც დღეს საცხოვრისში არის, ეს არის ყოფილი ნარკოლოგიური შენობა, სადაც ცხოვრობენ მოქალაქეები ხელშეკრულებით. Თუმცა აქ არის პრობლემები საკანალიზაციო სისტემის, აქ არის გადახურვის პრობლემები და ერთ სირთულე წარმოადგენს ამ საკითხის მოგვარებისა მხოლოდ ის, რომ იქ მაცხოვრებლები ვინც არიან, ვინც ხელშეკრულებით ცხოვრობენ, ჭადრაკულად, ანუ კორიდორი არის ერთი მთლიანი და არიან განლაგებული სასტუმრო ტიპის სტილში და როგორც სასტუმროში არის ეგრე არის ოთახები. სველი წერტილები აქვთ. აი ეს პრობლემა რომ დაიწყოს მერთან სამსახურმა დააყენა ეს საკითხი არაერთხელ, მაგრამ ერთ-ერთი პრობლემა ის არის რომ ეს ადამიანები სადღაც უნდა გავასახლოთ და ეს არ არის 1 და 2 ადამიანი ან 5 ან 10, სადღაც 85 ადამიანია, უნდა გავიყვანოთ ცალკე. Цалке гаყვანა ჯერჯერობით მერიისთვის პრობლემა არის, რომ ეს ადამიანები სადღაც დროებით რო შევასახლოთ და ამიტომ ხდება ამ პრობლემის მოუგვარებლობა. თუმცა მერი ამაზე ფიქრობს და იცის, რომ ეს პრობლემა მოსაგვარებელია. არ ვიცი, ალბათ ახალ მომავალში კიდე ერთხელ ვიფიქრებთ იმაზე, რომ როგორ შეიძლება ან ნაწილობრივ შეიძლება რომ მოგვარდეს ერთი ფლიგელი გავანთავისუფლოთ, მე მეორე ფლიგელში გადავიდეთ და ნაწილობრივ რო იქნება მოვაგვაროთ ეს პრობლემა.
Мэри социальный самсахурщий амбабером, наркологий ушим с хоробилабис проблемемста, подхомнес корис муниципалитетис мертан, кансахивал сак и тхат киде вертхалдах энебен.